ეკლესია და სამინისტრო ადასტურებდა ეკლესიის უდიდეს როლს ერისული ერ განვითარებაში, მზად არიან ურთიერთთანამშრომლობით ხელი შეუწყონ. Ბავშვთა კეთილდღეობის რეფორმის სრულყოფას, სრულმელმოკლებული და სოციალურად დაუცველი ბავშვებისათვის. Ოჯახურ ან ოჯახურ გარემოსთან მიახლოებული პიროვნებების შექმნას, მათ შორის ეკლესიის დაქვემდებარებაში მყოფ სამღვდელო დაწესებულებების პირობებშიც. Რამდენიმე პუნქტიანი შეთანხმება, რომლის მთავარი აქცენტი სოციალურ საკითხებზეა გაკეთებული, დღეს საპატრიარქოსა და შრომის შარმთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს შორის გაფორმდა. Მემორანდუმს ხელი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ და მინისტრმა ანდრია ულუშაძე მოაწერეს. ხელშეკრულების თანახმად სახელმწიფო და ეკლესია მზად არიან ხელი შეუწყონ სოციალურად დაუცველი ბავშვებისათვის და ხანდაზმულებისათვის ოჯახურ გარემოსთან მიახლოებული სტანდარტების შექმნას. შეთანხმების მიხედვით ეს შეეხება უშუალოდ ეკლესიის დაქვემდებარებაში მყოფ თავშესაფრებსაც. Ძალიან კარგად არის აღნიშნული, თუ რა ყურადღება უნდა მივაქციოთ ჩვენ ბავშვებს და ასევე მოხუცებულებს. Ძალიან მნიშვნელოვანია მათი მდგომარეობა. Ძალიან ხშირი შემთხვევაა, როცა უმწეო მდგომარეობაში იმყოფებიან მოხუცებულები. Ფიქრობ, რომ ეს სოციალური პროგრამები თავის შედეგს გამოიღებს და ჩვენ უნდა ვასწავლოთ ჩვენს ბავშვებს შრომა, ზრუნველობა. აი ამ ბოლო დროს ჩვენ ამოარჩიეთ ქვემო და ზემო სვანეთში და კიდევ ოთხ რაიონში ესეც მძიმე გაჭირებული ოჯახები და შევწირეთ მათ ფქვილი, შაქარი და ზეთი და ძალიან დიდი სიხარული მიიღეს ამით. Რა თქმა უნდა, ეს დიდი არაფერია, მაგრამ მაინც ახლა კიდევ ფიქრობთ, რომ დავეხმაროთ სხვებსაც. არის ასეთი განწყობის თეორია თქვენთვის ცნობილი და ეს განწყობა ერთმანეთის დახმარებისათვის უნდა დავნერგოთ ახალგაზრდობაში, ჩვენს ბავშვებში. ერთმანეთის დახმარება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქრისტიანული თვალსაზრისით. Მე მინდა გავიხსენო ერთი აღწერა, ერთი ქალბატონი ეხვეწებოდა უფალს, რომ მოდი ჩემთან და მასწავლე რა ვაკეთო და მოვალ შენთან მოემზადე და გამოიტანა მთელი ავეჯი ყველაფერი ეზოში და ასუფთავებდა თავის სახლს, თავის გარმიდამოს და ამ დროს მიუდგა მას გაჭირებული ადამიანი და მას უარი უთხრა, რომ მე ახლა არ ვცალიანო და სხვა დროს მოდი. ის შიერი იყო იმ დროს და სხვა დროს როგორ მოიტანა თუმშიერი იყო. მეორე შემთხვევა იყო, ბავშვი ნახა ქუჩაში დაჭირებული ობოლი, იმასაც უარი უთხრა. და მესამე
შემთხვევა იყო კიდევ და დალაგდა, ყველაფერი დალაგა და ელოდება უფალს და უფალი არ არის. დაიწყო ტირილი და ხვეწნა და მას მოესმა ხმა. მე სამჯერ მოვედი შენთან და სამივე ჯერ შენ უარი მითხარი მე. Ода, асерум, а ес дахмареба, баушебис, охуцебулебис, ес твистинаше ძალიან დიდი მადლი. Да, განსაკუთრებით баушебистис, да ახალგაზრდებისთვის, რომ თვითონ რომ იქნებიან შეძლებული და გაიზრდებიან თვითონაც, მოწყალებას გაიღებენ. მე გილოცავთ ამ ბედნიერ დღეს და მოხარული ვარ, რომ ხელი მოაწერეთ ასეთ მნიშვნელოვან დოკუმენტს. მემორანდუმი ბავშვთა ჯანმრთელობის გაუმჯობესებისა და სიკვდილიანობის შემცირების მიზნით ერთობლივი ღონისძიებების გატარებასა და შეზღუდული შესაძლებლობების პირთა პრობლემების მოგვარებასაც ითვალისწინებს. იგეგმება ერთობლივი ღონისძიებების მოწყობა და საჭიროების შემთხვევაში კომისიების მოწვევაც. ნამდვილი მემორანდუმი არის საპატრიარქოსა და სამინისტროს თანამშრომლებს შორის მრავალთვიანი თანამშრომლობის შედეგი. პირველ რიგში გულისხმობს თანამშრომლობას ბავშვთა ზრუნვის სერვისების განვითარებაში. ყველა ის რეგულირება, ყველა ის მოთხოვნა, რაც არის სახელმწიფოს მიერ შეთავაზებული ესეთ დაწესებულებებისთვის, გაგრძელდება მათ შორის ეკლესიის პატრონაჟზე მოქმედ დაწესებულებებზე და ამავე დროს ყველა ამ ბავშვზე, ყველა იმ ხანდაზმულზე, ყველა ამ პაციენტზე უნდა გავრცელდეს ყველა ის შეღავათი, ყველა ის საპროგრამო უფლება, რაც ყველა სხვა მოქალაქესაც აქვს. საქართველოს საპატრიარქოს ჯანმრთელობის დაცვის და სოციალური დაცვის დეპარტამენტებისა და შესაბამისი სამინისტროს ურთიერთთანამშრომლობა წლებს ითვლის. Მადლობა ყველისო, ერთობლივა ჩვენ არაერთი პროექტი განგვიხორციელებია, მაგრამ პრობლემები, რომლებიც დრო მოიტანა და რომელიც თანამედროვე საზოგადოებაში დადგა, მოითხოვს მის გადაწყვეტას, ახლებურ მიდგომას. ამიტომაც რამდენიმე ხნის წინ დაიწყო მუშაობა აი ამ შეთანხმებაზე, შეთანხმების ტექსტზე, თუ რა შეიძლება გააკეთეს ერთობლივად საპატრიარქოსა და სახელმწიფო სტრუქტურებს შორის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სფეროებში ურთიერთობის მოწესრიგებისა და ჰარმონიზაციის გზაზე. განსაკუთრებული ყურადღება დღევანდელ დოკუმენტში მისი უწმიდესობის როლის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილიან მეორის ლოცვა კურთხევით დაეთმო სოციალური პრობლემების გადაწყვეტას. რეფერალურ ჰოსპიტალში მოწვეულმა პოლონელმა ექიმებმა დღეს უფასო გამოკვლევები ჩაატარეს. გამოკვლევების პირველი დღის შეფასებისა და თანამშრომლობის გეგმების შესახებ ჰოსპიტალის ხელმძღვანელობამ და მოწვეულმა სტუმრებმა პრესკონფერენციაზე ისაუბრეს. საქველმოქმედო აქცია პოლონეთის პრეზიდენტის პატრონაჟით ხორციელდება და რეფერალური ჰოსპიტალისთვის პირველია. საავადმყოფოს მმართველების განცხადებით მსგავსი ტიპის აქციები პერმანენტულ ხასიათს მიიღებს. პოლონელი ექიმები გამოკვლევას კიდევ ორი დღის განმავლობაში გააგრძელებენ. რეფერალური ჰოსპიტალი 18 სექტემბრიდან ამოქმედდა. მისი მფლობელი პოლონური კომპანიაა. კომპანია უახლეს მომავალში საავადმყოფოს უახლესი აპარატურით აღჭურვასა და მედპერსონალის გადამზადებას გეგმავს. პოლონეთი აპირებს ძალიან ფართოდ და ძალიან მასშტაბურად ჩაებას ჯანდაცვის პროექტში, საქართველოს ჯანდაცვის პროექტის განხორციელებაში. იგეგმება ასევე ჩვენი ექიმების გადამზადება პოლონეთში და ასევე პოლონეთიდან წარმომადგენლების ადგილზე ჩამოყვანა და ტრეინინგები. ჩვენ გავეცანით საქართველოს ჯანდაცვის სისტემას და სამედიცინო მიღწევებს. შეგვიძლია ჩვენი გამოცდილება ქართულ კოლეგებს გაუზიაროთ. ამიტომ ვაპირებთ უახლოეს მომავალში დაბრუნდეთ და თანამშრომლობა განვაგრძელოთ. ფიქრობთ, ეს სასურველ შედეგს გამოიღებს თქვენი ქვეყნის სამედიცინო სფეროსთვის.
საქართველოში სტუმრად ჩეხი პედაგოგები და მოსწავლეები იმყოფებიან. განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე გიორგი ჩახნაშვილი სკოლა ლიცეუმ მწიგნობართუხუცესში ჩეხი და ქართველი მოსწავლეების ერთობლივ პროექტს გაეცნო. პრეზენტაცია ვიდეო კოლაჟის სახით იყო წარმოდგენილი. ჩეხი სტუმრები ქართულ ოჯახებში ცხოვრობენ და საქართველოში განათლების სფეროში მიმდინარე რეფორმებს ეცნობიან. პროექტი მიზნად ისახავს სხვა ქვეყნების სკოლებთან კონტაქტების დამყარებას, გამოცდილების გაზიარებასა და ერთობლივ საგანმანათლებლო პროექტებში ჩაბმას. კერძო სკოლა მწიგნობართუხუცესში ჩართულია ევროკავშირის აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამა ტვინში, რომელიც უფლებას აძლევს მას გაცვალოს თავის მასწავლებლები და ამ წუთას არიან ჩეხები ჩამოსული მასწავლებლები და მასწავლებლები. შემდეგ ზაფხულში უკვე ესენი მიდიან. აქვთ უნიკალური საშუალება, შეიძინონ ის გამოცდილება, რაც ევროკავშირის წევრ ქვეყანებს ჩეხეთში აქვს განათლების რეფორმებში. მინდა გითხრათ, რომ არანაკლები აქტუალობა გამოიწვია დღევანდელმა მიმდინარე რეფორმებმა საქართველოში. მე ვარ ბედნიერი, რომ ვიმყოფები საქართველოში. ჩვენ დავათვალიერეთ თქვენი ქვეყანა და მინდა გითხრათ, რომ შთაბეჭდილებებმა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. ასევე გავეცანით განათლების სისტემასა და მის რეფორმებს, რომელსაც პირადად მე საკმაოდ მაღალ შეფასებას ვაძლევ. განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა ნომერ 94 საჯარო სკოლის პირველ კლასელებთან ერთად კომპიუტერული ქარხანა ალგორითმი დაათვალიერა. მოსწავლეებმა პირადად ნახეს, თუ როგორ ითვირთება ის პროგრამები, რომლებითაც სკოლაში თავად სწავლობენ. ალგორითმი 2011 წლის 25 ივლისს გაიხსნა და მსგავსი მასშტაბის ქარხანა მთელს ამიერკავკასიაში ერთადერთია. მას აქვს რესურსი წელიწადში 1,000,000-მდე კომპიუტერი დაამზადოს და მისი რეალიზაცია უცხოეთში მოახდინოს. სამომავლოდ ქარხანა სხვა სახის ტექნიკური მოწყობილობების გამოშვებასაც გეგმავს. უზარმაზარი ინტერესი ბავშვების მხრიდან არის, ბავშვები სწავლობენ ხალისით. თვითონ კომპიუტერი ეხმარება მასწავლებლებს სასწავლო პროცესში. ის პროგრამები, რომელიც არის ჩატვირთული მათემატიკაში, ქართულში, ინგლისურში, სასწავლო პროცესი მთლიანად გახადა საინტერესო ბავშვებისთვის. ბავშვებში არის უზარმაზარი ინტერესი არა მარტო სწავლისთვის, არამედ იმისათვის, რომ მიიღონ უფრო მეტი ინფორმაცია სახლში, როდესაც ეს კომპიუტერები მიაქვს სახლში. როცა მივიდივარ სახლში და მიმაქვს ბუკი, სურთავ და სასწავლო თამაშებს თამაშობ და ხატვას სურთავ. ყველაფერს ვთავ ამ ბუკში. ძალიან მომეწონა ეს ბუკი. საქართველოს ეროვნული მუზეუმისა და გერმანიის არქეოლოგიის ინსტიტუტის ორგანიზებით სამდღიანი საერთაშორისო კონფერენცია ნეოლითური ხანის ახალი აღმოჩენები კასპიის აუზის ქვეყნებში გაიხსნა. კონფერენციაში ქართველ მეცნიერებთან ერთად ევროპის, ამერიკისა და ამიერკავკასიის ქვეყნების სამეცნიერო ცენტრებისა და უნივერსიტეტების წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. შეხვედრაზე მეცნიერებმა კავკასიასა და ახლო აღმოსავლეთში მე-6 ათასწლეულების მეურნეობის ბაზაზე წარმოქმნილი ისეთი ახალი დარგების განვითარება განიხილეს, როგორიც იყო მეცხოველეობა და მიწათმოქმედება. ისაუბრეს, როგორ დაიწყო ხორბლისა და ვაზის კულტივიზაცია, როგორ ჩაეყარა საფუძველი მეთუნეობას, ქსოვილებსა და უძველეს ნაგებობებს. კონფერენციის ფარგლებში მუზეუმის საგამოფენო დარბაზში ექსპოზიცია „კავკასიის უძველესი ფერმერები“ გაიხსნება, რომელიც ქართველი მეცნიერის, აკადემიკოსისა და პროფესორის ოთარ ჯაფარიძის 90 წლის იუბილეს ეძღვნება. ძალიან დროულია და ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ბოლო დროინდელმა აღმოჩენებმა ძალიან კარგად წარმოაჩინეს, რომ აი ამ ადრეულ პერიოდში სამხრეთ კავკასია და კერძოდ საქართველო ძალიან ახლო ურთიერთობაში იყო სწორედ აი წინა აზიურ სამყაროსთან და აი ძალიან სასიამოვნო არა სწორედ აი ამ მომუშავე სპეციალისტები არიან დღეს თავმოყრილი. კონფერენციის ძირითადი მიზანი არის წარმოადგინოს კავკასიისა და ირგვლივ რეგიონში პირველი მიწათმოქმედების გაჩენა. ძალიან საინტერესო სამეცნიერო პრობლემაა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ წარმოვაჩინოთ ჩვენი ტერიტორია. ეს ის პერიოდია, როდესაც ჩდება პირველი მიწათმოქმედება, როდესაც ჩდება პირველი მეღვინეობა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამაზე არ ველაპარაკოთ მარტო ჩვენ, ხომ, რომ ქართველებმა რომ ვართ პირველი ღვინის სამშობლო ასე შემდეგ. არამედ ეს იყო საერთაშორისო სამეცნიერო საზოგადოების მიერ აღიარებული.
18-ამდე ქვეყნის 60-ამდე უცხოელი მკვლევარი და საზღვარგარეთ მოღვაწე თანამემამულე ქართველოლოგები საერთაშორისო სამეცნიერო სიმპოზიუმზე შეიკრიბნენ. შერატონ მეტეხი პალაში გამართული შეხვედრა ვაჟებშაველას დაბადებიდან 150 წლის იუბილეს მიეძღვნა. დიდი ქართველი მწერლის შემოქმედებაზე მკვლევარები მოხსენებებს 4 დღის განმავლობაში წარადგენენ. საერთაშორისო სამეცნიერო სიმპოზიუმი ჩარგალში ვაჟებშაველას სახლ-მუზეუმში საზეიმოდ დაიხურება. Წელს აღინიშნება ვაჟებშაველას დაბადებიდან 150 წლის იუბილეს. სწორედ ამ მიზნით საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტროს ინიციატივით შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდმა წელს პირველად სპეციალიზირებული საგრანტო კონკურსი გამოაცხადა მიზნური სწორედ ამ იუბილისადმი. ამ კონკურსის შედეგად დაფინანსდა სწორედ ეს დღევანდელი საერთაშორისო კონფერენცია. მე მოხარული ვარ, რომ მასში ქართულ მეცნიერებთან ერთად 60-მდე უცხოელი და მათ შორის უცხოელში მოღვაწე ცნობილი ქართველი მეცნიერები იღებს მონაწილეობას. სიმპოზიუმის თემა არის საკმაოდ ფართო: ვაჟებშაველა, აგრეთვე მითოლოგია, ფოლკლორი და ლიტერატურული დისკურსი. თავისთავად ის ფაქტი, რომ წარმოდგენილია სიმპოზიუმზე 19 ქვეყანა და ჩამოსულია 60-მდე უცხოელი მეცნიერი, მე ფიქრობ უკვე ადასტურებს იმას, რომ ინტერესი აი ამ თემისადმი არის ძალიან მაღალი და თემა არის ძალიან აქტუალური. ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და გულთან ახლოს მიმაქვს ეს შეხვედრა, ვინაიდან ვაჟას შემოქმედება რჩება ძალიან აქტუალური და მე ვიტყოდი გადამწყვეტი კაცობრიობისათვის. ყოფნა არ ყოფნის საკითხი დგას. ყველაფერი ბედზე კიდია ამ ქვეყნად და მთიელი ვაჟა ციდან ხედავს ამას და შვიდი გულით და გულითადაც აღიქვამს სამყაროს და მიაჩნია, რომ უნდა ბოროტს, უნდა ზლიოს კეთილმა. ვაჟებშაველას დაბადებიდან 150 წლისადმი მიძღვნილი გამოფენა დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა. ექსპოზიციაზე ფერწერული, გრაფიკული და სკულპტურული ნამუშევრები იყო წარმოდგენილი. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით გამოფენის პარალელურად სიმპოზიუმი სახელწოდებით „მითოსური აზროვნება, ფოლკლორი და ლიტერატურული დისკურსი, ევროპული და კავკასიური გამოცდილება“ იგეგმება. სიმპოზიუმზე წარმოდგენილია 19 ქვეყანა და ჩამოსულია 60-მდე უცხოელი სტუმარი, რაც რასაკვირველი ადასტურებს ძალიან მაღალ ინტერესს სიმპოზიუმის თემისადმი. სიმპოზიუმის ფარგლებში, გარდა სამეცნიერო სესიების მუშაობისა, დაგეგმილია გარკვეული ღონისძიებები. ეს არის ძალიან აუცილებელი და მნიშვნელოვანი, რადგან ჩვენ ვამბობთ, რომ ვაჟებშაველა არ არის მარტო ქართული ხალხის კუთვნილება, ეს არის უკვე მსოფლიოს კუთვნილება და კაცობრიობამ რამდენჯერმე ქართველებს შეახსენა, რომ ვაჟა არის მათი. ეს იყო 1961 წელს, როცა მშვიდობის მსოფლიო საბჭომ პირველად გამოაცხადა, როგორც მსოფლიო თარიღი ვაჟებშაველას იუბილე წელსაც, იუნესკოს ეგიდით 150 წლისთავი გამოცხადა, როგორც მსოფლიო რანგის იუბილე.